უცნაურია და სამწუხაროა ჩემი აზრით, რომ თავდაც სამინისტრომ ეს პრაქტიკულად ჯერ კიდევ ძალაში არ შესული მუხლები აი ამ ერთი თვის წინ მიღებული კოდექსისა ხელახლა დააინიცირა. Ანუ დოკუმენტი, რომელზეც დაახლოებით 5 წელი მსჯელობდა თავდაც სამინისტრო, საჭირო გახდა ამ დოკუმენტში ცვლილებების შეტანა კიდევ ერთხელ მეორებ იმ მუხლებზე, რომლებიც არა რაღაცა რეალობაში ვერ იმუშავა. Da, amis, am de gata să ajung la cele mai rame, s-au redisat muhlebzi, romulevi, cerchi de vara, muhme de voda, muhme de voda, uleta, s-au zahut cels. Rače, hei, cele mai bis, sulis, cu ete, bas, nu, ak, ide, vrt, hei, hei, da, uite, se, sam, hei, dosa, vode, vode, sam, sahuri, am șem, hei, vaši, ce on delta, e rumul, sam, sahuri, sahel, tik, ne, bat, snau, bili, mi, mart, ulevi, gada, gmo, met, administrire, bas, am, ide, ufam, ide, gama, kad, sre, bas, ai, am, sistemis. Rats, mi-a gătit rom, ecina am de geba, im, ceana pix de im, solis cu etevas, rom, te stau izroze, tau dos codex de daic, cum șoba, nu, tau dos codex, sigulis, hobda, ahali, da, sau lor tipis, cartul, tau dos sistemis, ceamu, ali, pise, sunt cu atragat, ne arat, ca porme bas, am procesis, iar romis, didihani, am mitis, romis, gulis, hobda, macioris, maximal, urat, im, tipis, mecanisme, bișec, nas, rats, ca uadule, da, ahal gazde, pse, segi. A care se ertim, metat sa intereso ceanat, eru prosurat inițiativa și rom, mokalakem, unda damt, kitsos, damt, kitsos, rom, turi ratom surs alternativul samkhodro samsakhurshi samsakhuri chanasuleba realuri es rog es ra ra mekanizmit unda moxtes damtkiseba mogle telemaqrebulis kasagebi rom iqos ekhla initsirebuli es tsvleba gulis khobs shemdeg rames rom adamianebs romsats iknemodat ketil sindisieri tsina amdegoba anu sakutari khirebulebebis shekhedulebebis tsirtat religiobis shekhedulebebis gamo uar sitqodne samkhodro savaldebul samsakhurshi esegi gatsvebisagan სამაგიეროდ მათ ევალებოდათ რაღაც ესე იგი ალტერნატიული სამხედრო სავალდებო ალტერნატიული სამსახურის გავლა. Და როგორც ჩანს და მე რამდენადაც ახლა მესმის ეს ცვლილება დაკავშირებულია იმ საკითხთან რომ ამ პერიოდში აი ამ გირჩის ესე იგი რაღაც საეკლესიო თემის რომელიც მათ აქვს შექმნილი ამ ჯგუფში გაწევრენებულმა რამდენიმე ადამიანმა დაახლოებით 150-მა ახალგაზრდამ როგორც ვიცი მოითხოვა ალტერნატიული სამხედრო სამსახურის გავლა. Ანუ დაიწყო გირჩის ამ ჯგუფმა აი ამ ესე იგი ის რაც არის კიდევ მეორე მართლაც კეთილსინდისირი წინააღმდეგობის შემთხვევაში შეუძლია ძალიან ბევრ ადამიანს ეს გამოიყენოს. Ეხლა თავდაც სამინისტრომ გადაწყვიტა რომ შექმნას კომისია რომელიც დაადასტურებს ანუ არყობს რამდენად მართლაც შენი ეს რაღაც რელიგიური შეხედულებები როცა ხარ ახალგაზრდა არ ვიცი რა კრიტერიუმებით უნდა გააკეთონ ეს რამდენად შეესაბამება მართლაც არ ვიცი რეალობას ხო ну წარმოუდგენელი ამბავია ჩემი აზრით რაღაცა კომისიამ გადაწყვიტოს ადამიანების ეს იმის გამო რომ ეს გირჩის ეს რა ქვია ესე იგი დოკუმენტი რომელსაც გირჩი გასცემს ხო ანუ სხვა კანონით რეგულირდება და აქ ესე იგი ვერანაირ ეჭს ვერ შეიტან ეს დოკუმენტები არის სრულიად ესე ვთქვა ლეგიტიმური და ლეგალური ამასობაში უკვე კომისიამ უნდა იმსჯელოს იმის თაობაზე ну აი ეს ვთქვა გირჩის საბუთ წარმოდგენილი ახალგაზრდა მართლაც კეთილსინდისიერი წინააღმდეგობა აქვს თუ თაღლითობს მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ ამის ესე ვთქვა რაღაცნაირად ის ჯელობის და ასე შემდეგ, იმიტომ რომ წარმოუდგენელი ამის გარკვევა, იმიტომ რომ გირჩს მიეცემა საშუალება, ეს ყველაფერი აგერ ნახავთ ახლა პარლამენტში, ბევრი არგუმენტი ექნება ამ ყველაფერს. ალტერნატიული სამხედრო სამსახური დღესდღეობით არსებობს, აი სად შეუძლია და რა პრაქტიკა ზოგადად მსოფლიოში, აი ნატოს წევრ ქვეყნებში მაგალითად თუ არსებობს ესეთი ალტერნატივა სავალდებულო სამხედრო სამსახურისთვის, ალტერნატიული სამხედრო სამსახური. კი, ანუ იქ სადაც სამხედრო სავალდებულო სამსახური მოქმედებს, როგორც წესი და თუ არის დემოკრატია, იმიტომ რომ ეს არის ადამიანის უფლებების ეს თქვა განუყოფელი ნაწილი, ადამიანებს რომელსაც აქვთ კეთილსინდისირი წინააღმდეგობა რელიგიური თუ სხვა ტიპის მოსაზრებების გამო ეძლევა საშუალება რომ ის დრო და ის ენერგია და ის რესურსი საკუთარ ქვეყანას მოახმარონ არა იარაღით ხელში, არამედ სხვა ტიპის საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი საქმიანობის შესრულებით. მაგალითად, შეიძლება იყოს, არ ვიცი,
სამხედრო ბაზის მიმდებარე ტერიტორიის დასუფთავება, გამწვანება და სხვადასხვა ამ ტიპის ღონისძიებები. საქართველოში არსებობს ეს ამ ტიპის ალტერნატიული სამსახური, როგორც წესი სხვადასხვა რელიგიური კონფესიის და არამხოლოდ ადამიანები მიმართავენ ამას და ეს ჩვენი ქვეყნის ეს მოქალაქეები სრულიად კეთილზინდისიერად იხდიან ამ ვალდებულებას ქვეყნის წინაშე. Tu არსებობს იმ შემთხვევაში თუ ეს კომისია დაადგენს რომ დაუშვათ პიროვნება არ არის კეთილსინდისიერი და რაღაც სხვა საფუძვლები არსებობს. გასაჩივრება თუ გასაჩივრებას თუ ექვემდებარება და ამის შემდეგ რა პროცედურა ეს წვევამდელი შეჩერდება წვევამდელის გაწევა შეჩერდება თუ მაინც გაიწევა. კი, ანუ ესეც გარკვეული ამ ინიცირებულს თქო დოკუმენტში რომ არ შეჩერდება, ანუ ესე იგი მას მოუწევს მაინც ყაზარმაში წასვლა სამხედრო სამხედრო სამსახურის სტატუსი. Მიუხედავად იმისა, გაასაჩივრებს თუ არა. გაასაჩივრებს თუ არა და მას მისი სასამართლო პროცესების დროს ის იქნება საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება მისაღები იქნება სასამართლოს მიერ. Თუმცა ამ პერიოდში ის იქნება ჯარში გაწეული.